ასეთი გულში ქვეყანა, ასეთი ადამიანები, ასეთი თამოუმელები, სანამდე შეიძლება. Უბრალოდ ტრაგიკულია ჩვენი ყოფა. Და დეპრესიულია ჩვენი გარემო ყოველდღე, იმიტომ რომ იცხოცებიან ადამიანები შიმშილი ჩვენს თქვენ. Ამ დროს გაქანებული დემოკრატია ქვეყანაში და რაღაცა შენებლობა, რა შენებლობები ადამიანები იცხოცებიან შიმშილი. პირველ რიგში ეს გავაკეთოთ, ეს გაკეთდეთ, ეს ადამიანები დაუიცვათ ელემენტარულად და მერე გაკეთდეს გადაიდგა სხვანა ბიჯები. ექიმა პირადად მითხრა, რომ ბავშვი არის 4 კილო და ანუ რამოდენიმე გრამი, როდესაც ბავშვი ამ წონის იყო, 1 წლის წინ, როდესაც ის დაიბადა. ეს არ არის პროტესტი, მე მგონი, გუშინ მეგობრებმა მოახერხეს იმდენ თანხის მოგროვება, რომ გოგიტას 1-2 ჩვენ მაინც არ მოშიგნოთ რა. გარდა ამისა პროდუქტები როგორ მე ლაშა წავიდა, ჩაუტანა ეს ყველაფერი და ჩამოვიდა თქვა, რომ ძალიან ძიმეთ არის. რაცა მეგონა, რომ გადარჩებოდა, დღეს გავიგეთ, რომ გარდაიცვალა. არ ვიცი, მოვედით, პროტესტი არ ვიცი, იქნებ გვიანიც არის. ალბათ მთავარ ძალიან მნიშვნელოვანი ამ ისტორიაში არის ის, რომ ამ ოჯახს არ ჰქონდა სოციალური დახმარება. ანუ მათ არ ჰქონდათ სოციალური დაუცველი სტატუსი. პარლამენტთან არ ვიცი, ალბათ იქნებ, ანუ თუ უნდა გამარტივდეს ამ სოციალურად დაუცველი სტატუსის მიღება, ან რაღაც ფაქტია, რომ სწრაფი მოქმედება საჭირო, იმიტომ რომ 1 წლის ბავშვი მოკვდა შიმშილით.